ტექნოლოგიური გადატრიალებების საუკუნეში მნიშვნელოვანი აუყვეთ იმ სიახლეებს, რომლებიც ჩვენი გვლი ხდება. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში საგრძნობლად გაიზარდა ინტერესი ტექნოლოგიების მიმართ, ნაკლები ყურადღება ექცევა ისეთ მნიშვნელოვან დისციპლინებს, როგორიცაა ელექტრონიკა და ელექტროინჟინერია. ახალგაზრდების ინტერესი ელექტრონიკის მიმართ არასაკმარისია, რაც ბუნებრივია იწვევს ამ სფეროს სპეციალისტების დეფიციტს ჩვენს ქვეყანაში. თავის მხრივ, ასეთი კადრების ნაკლებობა ხელს უშლის ახალი ტექნოლოგიებისა და ინოვაციური პროდუქტების შექმნასა და განვითარებას. სწორედ ამიტომ, ჩვენ გვქონდა სამაგიდო თამაშს CosmoTronix, რომელიც გართობასთან ერთად საინტერესო სიუჟეტითა და დავალებებით მოთამაშეს შეასწავლის ელექტრონიკის საფუძვლებს. თამაში შედგება სამი ეტაპისგან. პირველ ეტაპზე მოთამაშეები სხვადასხვა საინტერესო და სახალხო დავალებების შესრულებით შეესწავლიან ელექტრული კომპონენტების მუშაობის პრინციპსა და მათ გამოყენებას. მეორე ეტაპი განვითარდება სტანდარტული სამაგიდო თამაშის სახით, სადაც წინა ეტაპზე დაგროვებული ბონუსებით გადალახავენ დაპყრობებს და გადავლენ საბოლოო ეტაპზე. ბოლო ეტაპზე კი მოთამაშეები გამოიყენებენ უკვე მიღებულ ცოდნას, რათა გადაჭრან გარკვეული ელექტრული ამოცანები. ფიქრობთ, რომ სანამ არსებული განათლების სისტემა სრულად გადაეწყობა თანამედროვე ტენდენციებზე, CosmoTronix-ი პრობლემის გადაჭრის ალტერნატიული გზა. ჩვენი პროდუქტი ადრეულ ეტაპზევე გაუღვივებს ელექტრონიკის მიმართ ინტერესს ახალგაზრდებს, განვითარებს მათ ფიქსსა და მშელობის უნარს და ტექნოლოგიურ ხედვას, რაც ერთიორად გაზის ქვეყანაში ინჟინერიით დაინტერესებული ადამიანების რიცხვს და ახალგაზრდების დასაქმების შანსს, როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბაზარზე.